Ყიბულის ოლქში 37-ივე საარჩევნო უბანი საღამოს 20 საათზე დაიხურა. ხმების დათვლის პროცედურა თითქმის ყველა უბანზე ხმაურის გარეშე და წესების სრული დაცვით ჩატარდა. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურის პროცესმა ტყიბულის მუნიციპალიტეტში მშვიდ ვითარებაში ჩაიარა. Сули გამორჩეველი 33-ე უბანზე 828 კაცი. Ამ 828 კაციდან მოვიდა 720. ბიულეტენები და ისინი ყველაფერი ბალანსი შეძგა ნორმალურად და უბანუსთაში ჩაუბშობა წესრიგში. ტყიბულის საოლქო საარჩევნო კომისიის მონაცემებით ტყიბულის ოლქში ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე ამომრჩეველთა საშუალო აქტივობა დაფიქსირდა. საარჩევნო სიებში სულ 23.180 მოქალაქე იყო დარეგისტრირებული, საიდანაც არჩევნებზე საკუთარი პოზიცია 9.694 ადამიანმა დააფიქსირა, რაც საერთო რაოდენობის 41.8% შეადგენს. წინასწარი შედეგებით ამ დროისთვის ქართული ოცნების კანდიდატი ლიდერობს. ამომრჩეველთა ხმების შემდეგ ნაირად გადანაწილდა. კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატმა რობიზონ გვენეტაძემ 6.010 ხმა მიიღო, რამაც საერთო რაოდენობის 67.2% შეადგინა, ხოლო ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის კანდიდატმა თენგიზ ჭიქაბერიძემ კი 2.951 ხმა, რაც საერთო რაოდენობის 31.62%-ია. ყველაფერი ჩატარდა მშვიდად, ორგანიზებულად და ნორმალურად. რაც შეეხება წინასწარ შედეგებს, 6.510 ხმა მიიღო ბატონმა რობიზონ გვენეტაძემ ქართული ოცნებიდან, ხოლო 2.951 ხმა მიიღო ბატონმა თენგიზ ჭიქაბერიძემ ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციიდან. ფაქტიურად საჩივრებიც ისეთია, რომ შედეგზე გავლენას ვერ იქონიებს, ამიტომ შემიძლია წინასწარ მიულოცო ბატონ რობიზონს საარჩევნებში გამარჯობა და უსურვო წარმატებები. ამ დრომდე ტყიბულის 57-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში მცირე სახის პროცედურულ დარღვევასთან დაკავშირებით 12 საჩივარი იქნა შესული, რომელიც სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ შეიტანეს.